ყველას მოგესალმებით. ქრისტე აღსდგა. გილოცავთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. დღეს უბრალოდ ამ დღესასწაულთან დაკავშირებით იმდენად არ ვისაუბრებ, რამდენადაც მაგალითად მის ირგვლივ რაც ხდება. ან სანამ ეს დღესასწაული დადგება ბატონო, აი იმასთან დაკავშირებით მინდა რომ გავაკეთო კომენტარი. ესე იგი, პირველ რიგში, რასაც ბავშვობიდან მოყოლებული ვუყურებ, რა თქმა უნდა, ხო, თავიდან გათვისებული რო არა გახ, ანუ გაცნობიერებული თავში რო აი რა დღესასწაულია ეს და რაღაცა, რა თქმა უნდა, არ ასოცირდება უზომოდ, თქვათ, პასკის მირთმევით, შეღებილი კვერცხები ბატონო და ჭახაჭუხი და აი ციცრის კვერცხით ნადირობა და აი ესეთი რაღაცეები. ხო და მე ახალი ტექნოლოგიები შემოვიდა, დასანთლა. მე საერთოდ ქვის კვერცხი იყიდებოდა და აი ბავშვები ესე რაღაცა იქით აყიდა, მე ამას ჩემპიონატები ეწყობოდა. ეხლა ამაზე რო არ გავყვეთ, ეს ჩემთვის არასერიოზულია, რა თქმა უნდა და საერთოდ დღესასწაულთან და ქრისტესთან არანაირი კავშირი არ აქვს. ჩემთვის პირადად ეხლანდელი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ ღმერთი მე მაგალითად არ განსმჯის, როდესაც აი კაგდა რაღაც რუსული სიტყვა შემოვიდეს, ვეცქობ მეც რა. ესე იგი, რო გარდავიცვლები, დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი მაგალითად საკითხი, როდესაც დადგება საიწავალ მე მარცხნივ თუ მარჯვნივ, იქ ნაღდად ვიცი, რომ იმ სიაში კითხვა არ იქნება, რამდენი პასკა გამოაცხვე აღდგომის დღეს, ან რამდენი კვერცხი შეღებე. და რომელი ფირმის კვერცხი იყო ეს? სოფლის კვერცხი იყო, იმიტომ სოფლის კვერცხი 80 თეთრი გვერდს, ეს უფრო ამძიმებს, გამიგე? ანუ რწმენითი მდგომარეობები უფრო იზრდება, გამიგე? ანუ ბევრ ფულს ხარჯავ, მე უჭმელი რჩები და აი რაღაცა და მე ეს აღდგომის კვერცხი იძენს რაღაცა ძალიან დიდ იმას ფასეულობას, რომ აი თან წარმოდგენა არ ფუჭდება. ესეც ერთ-ერთი მითი იყო, ბავშვობაში მეუნებოდნენ, რომ აღდგომის კვერცხი არ ფუჭდებოდა, ხო გაფუჭდა და კიდევ კაი, ანუ რო არ შევჭამე, ხო, თორე რა თქმა უნდა, ხო მოვიწამლებოდი ან რაღაცა მოხდებოდა რა. ან კიდე მიმკურნალებდნენ რაღაცით. სალხინოთი ან რაღაცით რა. ხო და აი ხა რა არის, ეს რაც დრო გავიდა. რა თქმა უნდა, რაღაცა იმან მოქმედებები რაც მოხდა ჩემ ცხოვრებაში და რაღაცა იმოქმედა, ხო, რომ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, შევამჩნია, რომ დღესასწაულები უმეტესად იქცა რაღაც თეატრალურ დადგმებად რა. აი ყველა მიცის, რომ ეს მაინც მოხდება. მაინც ხო ვიცით, რომ ქრისტე აღდგა, ხო და აი ესეთი რაღაცები და თვითონ ანუ მარტო იმაში ქრისტიანულ ეკლესიაში არ მომგვას. კათოლიკურ ეკლესიაში და კიდე სხვაგანაც დამოკიდებულება არის, რომ ხო ეს ყველა მაინც უნდა გავიაროთ ეს. იმიტომ რომ ხო ეს მოხდა, თქვა წითელ პარასკევს მაცხოვარი ჯვარსაცვეს, აღესრულა, ხო და აი ეს ყველაფერი და იმ დღეს რა თქმა უნდა შავები უნდა გეცვას. ან თუ შავები არა გაქვს, რაღაც მოგუშული სახით უნდა დადიოდე, ბედნიერება არ უნდა მიიღო არავითარ შემთხვევაში. ხო და აი ესეთი რაღაცები და მე მაგალითად ადამიანი მყავს ნანახი, რომელიც ანუ არ ვიცი აი რატო აკეთე იდრგუნავდა თავს რაღაცა და მე მის ცუდ მდგომარეობასაც ხედავდი, იმიტომ რომ იმ დღეს არ წყალს ვავდა, არც საჭმელს რაღაცა და ფიქრობდი რომ ხო ანუ ღმერთს ეს ნამდვილად ანუ არც არაფერს მოუმატებს და არც არაფერს დააკლებს რა. მე ვფიქრობ რომ ესეთი დღეები მე გადადის უკვე თამაშში, რომ აი ყველამ ვიცით რომ ხო აი მაგალითად წითელ პარასკევი რომ მოდის, უნდა იყო არ შეიძლება ტელევიზორის ჩართვა ბატონო. ეხლა ხო თუ ის არის ორდინატორის ჩართვაც არ შეიძლება ბატონო და ასე შემდეგ და აი ესეთი რაღაცეები რა. ამიტომ ეს ყველაფერი ჩემთვის, ჩემივე თავიდან გამომდინარე, ნახე რომ ეს იყო თამაში უბრალოდ, როლის მორგება, რომ აი რაღაცა უნდა ვიდარდო ეხლა და რაღაცა და მე ხო ვიცოდი კაცო რომ ანუ იმას კი არ ვამბობ რომ ყირაზე გადავდიოდი, მაინც და მაინც წითელ პარასკევს ვამთხოვდი ყველა უბედურებას, რაც კი ცხოვრებაში გამიკეთებია. არა. ანუ დავაკვირდი უბრალოდ რომ აი რახან ეს დღე არის და ამ დღეს ენიჭება ასეთი დიდი მნიშვნელობა. აი ზუსტად ამიტომ ხო ვთამაშობ და ვიკლებ რაღაცებს, მაგრამ ვიცი რომ აღდგომა მოვა. და აი ეს აღდგომა რომ მოვა, იმის მერე ვიცი რომ ხო ყირაზე გადასვლა შეიძლება უკვე, იმიტომ რომ აღდგომა მოხდა, ჩემი ღმერთი აღდგა მკვდრეთით. ხო და всё. ამით უკვე ანუ ვერგები იმ ზუსტად იმ მდგომარეობაში ბრუნდები, რაშიც მაგალითად პარასკევს თავი შევიკავე.
და ასევე კიდე ყველაზე გამახვილებულად რაზეც აქცენტი ავიღე, ორი თემა არის, მაგრამ ერთზე არ ვილაპარაკე სპეციალურად, ეს ცალკე მინდა უბრალოდ ეს რო გავაკეთო, იქ ვიდეოების დანართებიც იქნება და ასე შემდეგ. მაგალითად, ნებისმიერი ქრისტიანი, რომელთანაც მიხვიდე და მტკიცებითი ფორმის გარეშე და კითხვის გარეშე, კითხვის ნიშანიც რო არ უნდა ამას რო არ დაესმება, აი ესე პირდაპირ რო უთხრა, რომ ქრისტე აღსდგა, გიპასუხებს, რომ ხო ჭეშმარიტად აღსდგა. და ასევე ამ ნათქვამზე გიპასუხებს ის ადამიანი, რომელიც მაგალითად შეიძლება ვალები დაიდო, შეიძლება ფული ქონდა და წავიდა იმის მაცხოვრის საფლავის მოსალოცად. და აი კითხვა გიჩნდება უბრალოდ, რომ თუ აღდგა შენი ღმერთი, რომლისაც გწამს, რატო ჩადიხარ იმ ადგილზე, სადაც მისი საფლავი იყო, ხო? ხო, ეხა იქ რაღაცა ზიტყვიან, რომ აი როგორ ის ადგილი რო გაიარა და ეს იმაზე რა ქვია, იმედის ტელევიზიაზე სვეტსკი მორწმუნეები, Via Dolores-ა და C'est la Parle France და რაღაცა ეს, აი რა Via Dolores-ა და ვითომ აი ეს ადგილი ქრისტემ გაიარაო, ეს 600 მეტრიანი გზა და ასე შემდეგ, 600 მეტრი არის იქ გზა ზუსტად. ის ადგილი, სადაც ქრისტემ გაიარა. აი ერთი შეკითხვა, აი მრევლი გააჩერე და აი უმეტესობამ რა Via Dolores-ა თქვი პირდაპირ, რომ ეს არის ის ადგილი, სადაც ქრისტემ გაიარა. რა თუნდა ეს რაღაც აი მახსენებს იმ საზოგადოებას, რომელიც ხო უსხოს სიტყვებით საუბრობენ, რომ უფრო კრეატიულები გამოჩნდნენ, რომ აუ ნახე რა სიტყვა თქვა, აი манипуლირებ მაგალითად და აუ რაღაცა და ხო ზოგმა манипуლირებ გადააკეთა, იმიტომ რომ მანი ფული, ხო ორი ფულთა ხვედრა ხდება და კაიბს განიცდიან ამისგან რა. აი რა საჭირო არის უბრალოდ რა და არა ვერაფრით ვერ გავიგე აი სურათების დალაგება, რომ აი მაცხოვრის საფლავზე რომ მიდიან და თავშალი, ტელეფონი, ფეხსაცმელები და ყველაფერს ტანსაცმელს და ყველაფერს რო აწყობენ ზედრო. აი თითქოს იქ უფრო იგრძნობა ქრისტე. გამიგეთ? იქ ქრისტე იქ უფრო რეალურადაა იერუსალიმში და სხვაგან მაგალითად სხვა ქვეყანაში რო წახვიდე ან შენ სამშობლოში რო დაბრუნდე, სადაც ცხოვრობდი, ხო? იქ იმდენად არ იგრძნობა ქრისტე. იქ უფრო იგრძნობა რა და აქედან ახლა მაღაზიიდან ან მაგალითად შენი სახლიდან ქუჩიდან ბატონო ლიფტში ხარ, არ ხარ გაჭედილი, მაგრამ მაინც მიმართავ ღმერთს, ხო? მარტო გაჭირვების დროს რო არ გახსენდებოდეს ღმერთი. აი რა საჭირო არის უბრალოდ ვერ გავიგე და თან კიდე რა იცი, იქ ხალხი ზის. ამას არ ვაკეთებ ახლა იმ აქცენტირებას, რომ აი ებრაელები ზიან და რაღაცა ქრისტეს ებრაელი იყო სხვათა შორის ეროვნებით. მაგრამ მისი სწავლება მაგალითად როგორც ამბობენ, მე არცად არ მომისმენია მაგალითად ქრისტეზე თქვა, რომ აი ჩვენ ებრაელები იცით და ჩვენი მეფეები და რაღაცები. ესეთი რაღაცა არ შემხვედრია და არ ვერც მოძებნის ვერავინ. იმაში ახალ სახარებას თუ არ დაწერენ ახლა და არ გამოუშვებენ, ხო, რაღაც ახლა The Best ან რაღაცა ალბომ ნომერაძინა რაღაცა რა და აი ერთი რაღაცა მაინტერესებს უბრალოდ. თუ შენი ღმერთი აღსდგა რა გინდა იმაში იერუსალიმში, ხო? და კიდე ერთხელ უბრუნდები, იქ ხალხი ზის, სხვა სარწმუნოების წარმომადგენლები, იუდეველები, ხო, თქვათ. ან თუ გინდა ხასიდები არ ამგონია, ხო, მაგით ვაჭრობდნენ, იმათ თავიანთი რაღაცეები აქვს. იუდეველი ტიპები ზიან და ჯვარს და იმას ყიდიან, რომელიც მათთვის არის, აი როგორ იცი, არცემენ პატივს რა. და შენ რო გაუვა იქ ლაპარაკი და ქრისტეზე ესაუბრო, ნახევარზე გეტყვის, რომ საერთოდ არ არსებობდა ეგ ადამიანიო რა, მაგრამ იცის, რომ ისტორია და სქემა როგორც არის დამზადებული, აი ქრისტე ვისაც წამს ის ხალხი აღ ჩამოვა და იყიდიან იმის, რა ქვია, იერუსალიმის მიწას, რომელიც სხვათაშორის სხვა ქვეყნიდანაა მოტანილი. მთელ მასაზე არ ვამბობ, მაგრამ ხო რა, სხვა ქვეყნიდან არის მოტანილი და იერუსალიმის მიწა ვიღაცა იმის წმინდანის კელიის ის არმატურა, ნაგლეჯი, იმის რაღაცა კარის და ესეთი ხეები და რაღაცა ესეთი ნივთებით განიცდის ხალხი იმას ტყბობას და არა და რელიგიაში, რაც ჩვენ რელიგიაში ეს არ წერია რა. არც ეხა იმას არ ვამბობ წიგნობარივით ან ფარისეველივით, რომ აი გინდა თუ არა ჩაციკლული ვარ, რაც არის დაწერილი. რაც არის დაწერილი, იმის 100%-დან 2%-საც არ ვაკეთებ. მაგრამ უბრალოდ ვაკეთებ იმ კომენტარს, რასაც ხედავ, რომ არ არის რა სწორი რა და თან კიდე მე თვითონ არ ვაკეთებ რა მაგას რა. ხო და აი ესეა რა, იმათ თავიანთი ფულის გეგმა აქვს ბატონო, თქვენ იქ ჩადიხართ, განიცდით ხო რაღაც ვითომ რელიგიურ იმას სიამოვნების თრობას ბატონო და იქ რაღაცა იგით აქით და всё, მე ბრუნდებით სახში და რაღაცა ესენი რაღაც აი ის ნახე და აი ქრისტე სადაც იშვა იმ ბაგაში ვიყავი და რაღაცები კარგით რა.
თქვენ გულში ანუ აღდგა ქრისტე, ანუ თქვენში აღდგა ის ახალი ადამიანი, რომელიც მაგალითად ძველი ყველაფერი დაუტევა და ახალი მას, რა ქვია, ცხოვრებას შეუდგა რა. და აი რა დონეზე მიუახლოვდეთ თქვენ ქრისტიანობას საერთოდ. აი რა საზომში თქვათ ხართ გრძნობთ თავს. ან მაგალითად სად იწყება თქვენი ქრისტიანობა და სად თავდება ბატონო. რა არის მაგალითად ის საქციელი, რომელიც მაგალითად ქრისტეს გაშორებს. რა გაღიზიანებს თქვათ, რა არ გაღიზიანებს თქვათ, ხო? ისე ხო არ გამოდის რომ თქვათ შენი წარმოსახვიდან უბრალოდ ქრისტე შენ გონია რომ წამს, მაგრამ შეიძლება გვერდზე მდგომი ადამიანი არ დაინდო ბატონო. ხო? არ ვიცი რა. მაქსიმალურად მე ვფიქრობ უბრალოდ რა, რომ მაქსიმალურად მიდის აი ამ რაღაცა ნივთებით, რა თქმა უნდა ამ რაღაცა აი რაღაც წესჩვეულებებით, რაღაცის გამოცხობით, რაღაცის შეერებით და იმით მაქსიმალურად მიდის რომ მექანიკური გახდეს ეს ყველაფერი და თავარი არსი იმ თქვა დღესასწაულის რაც არის, ის იკარგება იმაში რომ აი აქცენტი ხდება ამაზე რა. მე რამდენ მინახია კიდევაც ბატონო, არ მოვიგე ხა იმის სახელი და გვარი არც მაინტერესებს და არაფრის მომტანი არ არის თქვა ამ ადამიანის დასახელება. რომელი დღესასწაული გიყვართ მეთქი რა და მე რა თქმა უნდა ეხა იმით ამპარტავნებით არ მომბობ გიორგობა მიყვარდა რა, იმიტომ რომ თან ჩემი დაბადების დღე არის 23 ნოემბერს და მეთქი ხო გიორგობა და შობა მიყვარს მეთქი რა და აუ ბეჭო შობა მეც მიყვარს რა და ხო მეთქი რა მე სოფელში აღნიშნავ შობას მეთქი მიყვარს იქ სოფელში დასვლა რა სამბობ ბეჭო მაგას გოჯს წვავს ჩემი ძმაკაციო რაღაც ძალიან მაგარსო რა აი და გავშეშდი უყურებ ტიპს რომ აი ყუჭი რა ყუჭის დონეზე დაყვანილი ის რელიგია რა გოჯს წვავს მაგის ძმაკაცი ანუ შობას ქრისტე იშვა ემანუელ ხსნელი მოევლინა ბატონო დედამიწას და ამის ძმაკაცი მაგარ გოჯს წვავს აი ესე არის ხო რა სამწუხაროა მაგრამ ზოგადად აი ესე ხდება რომ სარწმუნოებრივი აი რაღაც საკითხები გადაფარული არის რაღაც ერის თქვათ რაღაცა წესჩვეულებებით თამაშობებით რაღაცა და ღმერთთან არავითარი კავშირი ამას არ აქვს რა გააგრძელეთ ბატონო ვია დოლარესაზე სიარული გააგრძელეთ და ერთი პრაქტიკა მაინც გადმოგვეცეთ რამე ვინც მანდ მაგალითად ღმერთი იპოვა და აი იმ გავლილიდან გამომდინარე მოხდა მისი შეცვლა ხო და დაიმახსოვრეთ ერთი რაღაცა რომ ვია დოლარესა და მსგავსი რაღაცა ადგილები ეს უბრალოდ სახელი ქვია იმ ადგილს რა რომ იქ ხო აი ქრისტემ გაიარა მაგრამ ქრისტე ყველგან არის მისი ღვთაებრიობა არის ყველგან ყოფი ბატონო და ჩემთვის პირადად მე მაგალითად არანაირად არ ვთვლი და პრინციპიალურად მიუხედავად იმისა რომ პატიჟებდნენ ბატონო არც თანხა არაფერი ჩემი არ დაიხარჯებოდა პრინციპიალურად არ ჩავდივარ იერუსალიმში განა იმიტომ რომ მაგარი ტიპი ვარ და დედა ახალი ის გამოგვიშთა აპოსტოლი არა არ მინდა რა უბრალოდ რა სურვილი არ მაქვს რომ აი ეს რაღაცა თამაშობები უფრო იმად ნახო მე მირჩევნია ქრისტე ვიპოვო მაგალითად პარიზის ქუჩებში ან თქვათ კიევში ან სადმე სადაც დავდიოდი ხო და იქ მოქმედებდეს ჩემთან ვიდრე მაგალითად ხო აი წავიდე ათონისთაზე ან იერუსალიმში და იქ თქვა რომ აი აქ ვიგრძენი ღმერთი ეხა რა და შევქმნა ქრისტიანული თქვათ რადარი რომელიც აფიქსირებს მაგალითად მადლის მოახლოებას. აი ეს არ არის საჭირო რა, მე ვფიქრობ. და ნაღდად ის ვიცი რომ მე რო გარდავიცვლები ბატონო, რო წავალ იმ ქვეყნად, ხო? ნაღდად ვიცი რომ იმ სიაში, სადაც არ ვიცი ხო ეხა სპისოკი, ხო ვიღაცამ თქვა სპისოკი რა უნდაო და არა და მაგია მთავარი, მაგრამ მე ისე მომბობ უბრალოდ რა. იმ ჩამონაწერში თქვათ, ან არ ვიცი როგორ არის, იქ მე არა ვარ ნამყოფი, აი მამა არჩილ მინდიაშვილმა შეიძლება იცოდეს. თუ ეგ იქ დადის პოსტალიონია იქ რა. წერილები მოაქვს იქიდან ვიღაც წმინდანების და სხვაგანაა რა საერთოდ. აი ისე მომბობ უბრალოდ. იმ ჩამონათვალში საერთოდ ნახსენები არ იქნება. რამდენი პასკა გამომიწვია მე დღეში, იმ დღესასწაულს, რამდენი კვერცხი შემიღებია და ისა რა ქვია იმას, გოჭს წვავდი თუ იმას ინდაურს, იმაზე რა ქვია რა, თუ ინდაური შევიწყალე თუ არ შევიწყალე იმაზე, შობის ან მაგალითად აღდგომის დღესასწაულს. და ისიც სხვათა შორის ტურისტული განხრითაც კითხვაში არ იქნება იქ შესული რომ იერუსალიმში ხარ თუ არა ნამყოფი. არ იქნება ეს. მე მეტყვიან რამდენად მიემსგავსე შენ ქრისტეს.
და კიდე ერთხელ ვამბობ, ამას არ ვამბობ არც ამ პარტავნებით, არც ვამბობ ამ რაღაცა ისეთი თავდაბალი ვარ პირდაპირ, ხო, აი ქრისტე გულზე მაწერია უკვე რა, როგორც ეგნატე ღმერთშემოსილს. არა. მე ვამბობ უბრალოდ, რომ ჩემი განცდებით და ჩემი იმით უკვირდები, რომ ჯერჯერობით ჩემ თავში მე ქრისტე არ მიპოვია. ვერ მივახლოვებულ ვარ ქრისტეს, იმიტომ რომ არის მომენტები, სადაც მაგალითად ქრისტიანულად ვიქცევი და არის მომენტები, სადაც მაგალითად რავი შეიძლება აი რაღაც მებრძოლი ვიღაცა მის ქრისტიანობასთან იბრძვის, ანუ ქრისტიანობას კი არ ვებრძვი, ამიტომ ანუ ცოდვის იმიდან ვამბობ რა, მრისხანები თქვა აგრესიით რაღაცა შეიძლება ისეთი გავაკეთო, რომელიც საერთოდ ქრისტიანს არ შეესაბამება. ეხლა თვითგვემაში რო არ გადავიდეთ ბატონო და მაინც აღდგომის დღესასწაული არის და ჩემმა ვიდეომ ნეგატივი არ მოგიტანოთ, მე ისე მომბობ უბრალოდ ამას. ეხლა ნახდად არა აქვს ამ ჩემთვის ამას მნიშვნელობა, ეხლა ხვალ ჩავწერდი თუ ზეგ ჩავწერდი თუ აღდგომა რო გავიდო და მე 40 დღის მერე. არა, მე ვფიქრობ, რომ სიტყვა თვითონ ქრისტე აღდგა და აღნიშნვა იმის, რომ ქრისტე აღდგარია, ამას რაღაც დადგენილი დღეები არ ჭირდება. სხვათა შორის ეკლესიებში ადრე ყველა ეკლესიას არ ქონდა დადგენილი ერთ დღეს რო აღენიშნა ეს აღდგომის დღესასწაული, ყველა სხვადასხვა ქონდა, მე შეთანხმდნენ ხო რაღაც კალენდარზე, ოღონდ ეს რომელ წელს მოხდა არ ვიცი. მაგრამ ისე ვიცი უბრალოდ ეს ინფორმაცია მახსოვს, რომ ეკლესიებს სხვადასხვა დღეებში ქონდათ ეს დღესასწაული ბატონო თავიანთ ეკლესიებში დადგენილი. კიდე ერთხელ ვამბობ, ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და მოგცეთ ძალა და მოტივირება, რა თქმა უნდა, ცხოვრებაში იმის, რომ რაღაცა, რაც მინუსი გაქვთ ცხოვრებაში, ცუდი, გადაგეკეთებინოთ კარგად და ყოველთვის სვლა წინ და არასოდეს დარდი არ მოგიტანოთ წარსულში ჩადენილმა რაღაცა იმას. თქვენ თუ გჯერათ და გწამთ, რომ ღმერთი აღდგა და ის ჩვენთვის მოვიდა ბატონო და ჯვარს ეცვა და აღდგა ისევ, რომ ჩვენთვის ცხოვრება და საუკუნო სიცოცხლე მოეტანა, წინ იარეთ რა, აქცენტირება გააკეთეთ მომავალზე. და ყველაფერი იქნება ისე, როგორც საჭიროა. და რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე დააყენეთ ღმერთი და დანარჩენი მერე ყველაფერი, ხო? ღმერთთან რო დაალაგებ ურთიერთობას, მერე ყველაფერი დაალაგებული გაქვს რა. ამიტომ მიხედეთ თქვენ შეიცანით თავი თქვენი, თქვენ ცხოვრებას მიხედეთ და გაიგეთ, აი რა დონეზე ხართ ქრისტიანი და ვინ ახართ საერთოდ. პიროვნულად გაიცანით თქვენი თავი. დამიჯერეთ ამას სხვა არ გააკეთებს, სხვისი ცხოვრების რაღაცა კირკიც და იმას თქვენი თავი რო გაიცნოთ და გაიგოთ რა ქრისტიანები ხართ და რა დონეზე ხართ, ეს უფრო კარგი იქნება და ეს უფრო იქნება, რა თქმა უნდა, იმის რა ქვია, რეზულტატის მომტანი. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ და კიდე ერთხელ გილოცავთ აღდგომის დღესასწაულს.